საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრო სოფლის მხარდაჭერის პროგრამის განხორციელებას კვლავ აგრძელებს. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში ტყიბულის მუნიციპალიტეტში მორიგი სოფლის კრება სოფელ მუხურაში გაიმართა, რომელსაც ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე, იმერეთის მხარის გუბერნატორის მოადგილე ალექსანდრე იოსებაშვილი და ქალაქის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. Soplis ხარდაჭერის პროგრამა ქვეყანაში უკვე 6 წელია ხორციელდება და მისი მიზანია მოახდინოს სოფლის მაცხოვრებლების აქტიური ჩართულობა ადგილობრივი პრობლემების მოგვარებასა და პრიორიტეტების განსაზღვრაში, რომელსაც მოსახლეობა სოფლის კრებაზე თავად წამოჭრის. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში მიმდინარე წელს ტყიბულის მუნიციპალიტეტს 433.685 ლარი აქვს გამოყოფილი, რომელიც თემების მიხედვით არის გადანაწილებული. აქედან 36.000 ლარი კი სოფელ მუხურისთვის არის განკუთვნილი. Argia ისიც, რომ დადგა ის მტკივნეული საკითხები, რომელიც სოფელს აწუხებს. Ეს არის პირველ რიგში გზა, იმიტომ რომ მუხურისთვის გზა არის ტრადიციული პრობლემა. Მიუხედავად იმისა, რომ ახლა მოგეხსენება მთავრობის მიერ გამოყოფილია 1.700.000 ლარი იმისათვის, რომ გაკეთდეს ბეტონის გზა მუხურაში, მაგრამ ფულის მოპოვებაზე უფრო რთული აღმოჩნდა ხარისხიანად გზის დამგები კომპანიის მოძებნა და გარკვეულწილად ის რომ სამუშაოები მიმდინარეობდეს სწრაფად და ნორმალურად და ხალხმა იგრძნოს რეალურად შედეგი. Საუბარია გზის მოხრეშვის სამუშაოებზე. Სოფელს სჭირდება ექიმი, რომელიც მუდმივად იქნება სოფელში და მოემსახურება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს ამ სოფელში. მიმდინარე წელს ეს სეზონი ადრე დაიწყო. Ან ძალიან მისასალმებელია. Ჩვენი მუნიციპალიტეტის სოფლებისათვის გამოყოფილი არის 433.000 ლარი. Რაც უნდა დაიხარჯოს მიზნობრივად სოფლის მოთხოვნებიდან და ინტერესებიდან გამომდინარე. Აქ პრიორიტეტი ენიჭება სოფლის მოსახლეობის მოთხოვნებს, ძირითადად და შესრულდეს ის სამუშაოები, რასაც სოფელი ითხოვს. Როგორც გადაწყდება, ასე და შეჯერდება მთლიანად სოფელი, განხორციელდება ის სამუშაოები. Სოფლის კრება ცხარე კამათის ფონზე წარიმართა და რამდენიმე პრიორიტეტული საკითხი გამოიკვეთა, მათ შორის საბავშვო ბაღის, ამბულატორიის, გზისა და წყლის პრობლემების მოგვარება. ყველაზე აქტუალური არის შიდა გზების გაკეთება, მე ვილაპარაკე. Მხოლოდ ხალხი უნდა დაეხმაროთ იმაში, რომ კანავები ეგენი მოვაწყოთ და ცოტა დახმარება აქედან რაც შეხვდება ის გვინდა იმ მანქანის ვინდა იმ საქმისთვის რაც აუცილებელია. Საავადმყოფო ჰქონდა, ადრე 25 საწოლზე იყო გაშლილი, ემსახურებოდა სოფელს, დიდებული ექიმი ჰყავდა ნოებრეგაძე. ექიმიც აღარ ყავს, საავადმყოფოც აღარ არის, ამბულატორია ნახეთ, ნახევარი დახურულია, ნახევარი დაუხურავი, რაც გარემონტებულია და გაკეთებულია ამბულატორიის შენობები, ოთახები, ისიც გაფუჭებულია და გატიალებული. Ერთი ამბულატორია და ერთი აფთია კი სოფელს არ იქნება დანაშაული რომ ექნეს. Ხანგრძლივი კამათისა და განხილვის შემდეგ სოფლის აქტივი გზისა და წყლის პრობლემის მოგვარებასა და თვითმსვლელი მანქანის შეძენაზე შეჭერდა. Სოფლის კრების უმრავლესობა მიიღო გადაწყვეტილება სოფლის პრობლემებთან დაკავშირებით, ანუ თვითმსვლელი მანქანის შეძენა, რათა მუდმივად იყოს გზაზე დაყენებული ტექნიკა და გზა იქნეს მუდმივად შეკეთების რეჟიმში, შიდა გზების დახრეშვის საკითხი, რადგან არის უბნები, სადაც საერთოდ ვერ მიდის ადამიანი, ფეხითაც კი გაუვალია გზები და გზების დახრეშვა და წყლის პრობლემების გადაჭრა, რომელიც მთლიანად არსებითად მოევლება მთელი სოფლის მოსახლეობის საკითხს. სოფლის კრებიდან გამომდინარე ყველამ გადაწყვეტილება მიიღო ერთხმად, რომ პირველ რიგში გზა, თვითმსვლელი ერთი და წყლების ამბავის მოგვარება რა. Სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში სოფლის კრებები 6 მარტის ჩათვლით მუნიციპალიტეტის ყველა სოფელში ჩატარდება.